მოგესალმებით მეგობრებო. მოდით დღეს გავარჩიოთ მესამე თავის დავალებები. და მოდით შევუდგეთ ამას. იდეაში თქვენ უკვე რაღაც დონეზე უნდა გქონდეთ ეს გაკეთებული, მაგრამ მაინც გავაკეთებ, ასე ვთქვათ, უმეტეს დავალებას, იმიტომ რომ უფრო გაგიმარტივდეთ და უფრო მიხვდეთ რაში იყო საქმე და რა უნდა გამოგვიყენებინა კონკრეტულ დავალებაში. ხა პირველი დაწერეთ პროგრამა, რათა შეამოწმოთ რიცხვი უწიათ უკენდი. ეს ძალიან მარტივია, ჩვენ შეგვიძლია რამე გავაკეთოთ, შევქმნათ რაღაცა ცვლადი, რომელშიც იყოს სიტყვაზე რიცხვი 5-იანი და რომ გავარკვიოთ ეს რიცხვი უწიათ უკენდი, ამისთვის წინა ლექციებშიც მაქვს თქვამი, რომ რა ვიცი, 2-ზე გავყოფ რიცხვს და თუ ზუსტად გაიყო, მაშინ უწია, თუ არ გაიყო ზუსტად, მაშინ კენდია, ხო? ასე რომ, ესე იგი, აქ გამოგვადგება პროცენტის ნიშანი, იმიტომ რომ პროცენტის ნიშანი, ასე ვთქვათ, არის ნაშთთან დაკავშირებული ხელსაწყო, ანუ ნაშთს მიბრუნებს, ანუ ნამი პროცენტის ნიშანი და 2, როცა ვწერ, მიბრუნებს ნაშთს, ანუ ნამი როცა 2-ზე გაიყოფა, ნაშთი რამდენს უდრის. აქ გამომდინარე ნამი ანუ 5 როცა გაიყოფა 2-ზე, ნაშთი ხო ერთი სტოლი იქნება. ესე იგი, თუ უდრის 0-ს, მაშინ გამოვიდა, რომ ეს არის ლუწი, თუ არა და ეს არის კენტი. ანუ, ამ შემთხვევაში 5-იანი რო ავიღოთ, 5 როცა გაიყოფა 2-ზე, ნაშთი თუ არის 0-ის ტოლი, ესე იგი ლუწი გამოვიდა, თუ არა და კენტი. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოვა კენტი. იქნება გამომდინარე, რომ 5 რო 2-ზე გაიყოფა ნაშთს 1-ს მივიღებ, ანუ ამ if-ში არ შემოვა, იმიტომ რომ 1-ის ტოლი არის ნაშთი და არა 0-ის ტოლი. აქ ნაგავმენარე შემოვა else-ში და შეესრულებს, რომ კენტია. აბა გავუშვათ, ნახოთ. კენტია. შვენიერი. ეს იყო ჩვენ პირველი დავალება. წესით არ უნდა ყოფილიყო რთული. მოდი გადავიდეთ ხა მეორეს. დაწერეთ პროგრამა, რათა შემოწმოთ რიცხვი დადებითია უარყოფითი 0. აი აქაც ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ცვლადი int num უდრის 4-ს მაგალითად და რო შევამოწმოთ როგორ ვიქცევით ეს ჩვეულებრივად if num-ი მეტია 0-ზე, ანუ თუ დადებითია, მაშინ ვტყვე რომ დადებითია. ამის მერე ჩვენ უკვე ორი მოქმედება დაგვჭა საყოველელი, ესე იგი 0-ზე შედარება დაგვჭა და ნაკლებობა, აქ გამომდინარე ვიყენებ else if-ს, რომ ორი მოქმედება ჩავატიო. else if num-ი სიტყვაზე თუ num-ი ნაკლებია 0-ზე, მას შემთხვევაში დავწეროთ რომ უარყოფითია და თუ არა და მაშინ რაღა დარჩა. რომ 0-ის ტოლია. რა თქმა უნდა, აქ else if-ის დაწერა შემილია თუ num-ი უდრის 0-ს. ეს პრობლემა არ არის. ესე შემილია. უბრალოდ აი ესეც else-ის მარტო else-ის დაწერა შემიძლია, იმიტომ რომ თუ num-ი მეტია 0-ზე, ან ნაკლებია 0-ზე, ან ეს შესრულდება, ან ეს და ნუ მესამე თუ შესრულდა, ესე იგი, ნუ რავი, დადებითი არ არის, უარყოფითი არ არის, ესე იგი, 0-ის ტოლი ყოფილა და აღარ მიწევს ამის შემოწმება. ხელახლა. მოდით ჯერ ეს გავუშვათ. დადებითია, კარგია. აბა დავწეროთ აქ 0. 0-ის ტოლია. ხო? ანუ ეხა ეს და აი აქ რო არაფერი არ მეწეროს, მაინც ერთი და იგივე იქნებოდა. ხო? იმიტომ რომ ეგრე გამოდის. დადებითი თუ არ არის და უარყოფითი თუ არ არის, ეგ 0-ის ტოლი გამოვიდა. ეს იყო ჩვენი მეორე დავალება. მესამე დაწერეთ პროგრამა რათა შევაწყვეტ იყოფა თუ არა რიცხვი სხვა რიცხვზე. ესე იგი, უნარსაც თუ იყოფა ამას გულისხმობ, ხო, ამ შემთხვევაში. ესე იგი, რავი, შეგვიძლია ერთი ცვლადი გქონდეს, int num1, რომელიც უდრის სიტყვაზე 6 და int num2, რომელიც უდრის 4-ს. ანუ დავადგინოთ პირველი რიცხვი იყოფა თუ არა მეორე რიცხვზე უნაშთოდ. ანუ თუ num1 გაიყოფა num2-ზე უნაშთოდ, ანუ 0-ს თუ მივიღებ ნაშთით, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ იყოფა. თუ არა და არ იყოფა. ანუ რატო ამბობ მაგას, ხო? იქნება გამომდინარე, რომ
ნამ 1 არის 6-იანი, ნამ 2 არის 4-იანი, თუ ერთი რიცხვი გაიყოფა მეორე რიცხვზე უნაშთოდ, ანუ სრულად ზუსტად გაიყოფა, ესე იგი იყოფა. თუ არა და არ იყოფა. აქედან გამომდინარე 6 რო გაიყოფა 4-ზე უნაშთოდ არ იქნება, იქიდან გამომდინარე რომ ნაშთს მივიღებ 2-ს, ხო? ანუ ერთხელ მოთავსდება და 2 იქნება ნაშთი. აქედან გამომდინარე ამ if-ში ვერ შემოვა. შემოვა else-ში, სადაც წერია რომ არ იყოფა. აი გავუშვათ, მოდი ვნახოთ. არ იყოფა. მაგრამ რა ვიცი, შეიძლება აქ რომ მქონდეს 3-იანი, აქ პრობლემა არ იქნება. იმიტომ რომ 6 რო გაიყოფა 3-ზე, ზუსტად გაიყოფა 3-ზე, ხო? და 2-ჯერ მოთავსდება. 0 იქნება ნაშთი და შემოვა ამ if statement-ში. და ამ შემთხვევაში იყოფა დაიწერება. ხო? ანუ იყოფა თუ არა ერთი რიცხვის სხვა რიცხვზე ზუსტად უნაშთოდ. ამისთვის ვიყენებ ნაშთის ნიშანს, ანუ პროცენტის ნიშანს. ეს იყო ჩვენი მესამე დავალება. მეოთხე დავალება, დაწერეთ პროგრამათა შემოწმოთ სტრიქონი ცარიელია თუ არ არის ცარიელი. აი რაღაცა სტრიქონი, რაღაცა ის გქონდეს. სტრიქონში გულისხმობა ტექსტი რა თქმა უნდა. string text. უდრის 100 მაგალითად. შევამოწმოთ. როგორ იწერება, ხო? ცარიელობა. ანუ ორი ვარიანტი გვაქვს. ერთი რომ ეს ლექციით განვიხილებ მგონი რომ თუ ტექსტის სიგრძე უდრის 0-ს, მაშინ ცარიელია, ხო? იმიტომ რომ ლენქსი ხო გამოხატავს სიგრძეს. თუ ტექსტის ლენქსი უდრის 0-ს, მაშინ ესე იგი ცარიელია. თუ არა და არ არის ცარიელი. ამ შემთხვევაში მეტყვის რომ არ არის ცარიელი, რა თქმა უნდა. მაგრამ როგორც კი აქ არაფერს არ ჩავწერ, მაშინვე ცარიელია. ეს არის ერთი გზა და მეორე გზა არის ძალიან მარტივად რომ აი აქ უდრის 0-ს კი არა, პირდაპირ რომ შევადარო ცარიელ strings. ოღონდ ტექსტის ლენქსი არა, ტექსტი რო შევადარო. ანუ აი ეს რომ შევადარო აი ამას. თუ უდრის მაშინ ცარიელია, თუ არა და არ არის. აი დამიწერა რომ ცარიელია. მაგრამ როგორც კი რაღაც ჩავწერე, არ არის ცარიელი. ჩვენიერი. ეს იყო ჩვენი მეოთხე დავალება. ეხლა მეხუთეს რაც შეეხება. რათა შევამოწმოთ, შეიცავს თუ არა სტრიქონი კონკრეტულ სიტყვას. აი მქონდეს რაღაცა სიტყვა, string მოდი ტექსტი იყოს და აი this hello world. და აი თუ შეიცავს სიტყვაზე worlds, ხო? პირდაპირ შემიძლია დავწერო if statement-ი, ესე იგი თუ ტექსტი შეიცავს contains-ი, ვიცით ჩვენ რო ესეთი მეთოდია, რომელიც შეიცავს ნიშნავს, თუ შეიცავს worlds, მაშინ შეიცავს. თუ არა და არ შეიცავს. ანუ თუ ტექსტი შეიცავს, ანუ ტექსტი contains world-ი, ამ შემთხვევაში ანუ თუ ტექსტი შეიცავს worlds, ტექსტი contains ყოველთვის არბუნებს ჭეშმარიტებას ან ცდარობას. ტექსტი შეიცავს და აქ რო რაღაცა ტექსტი მიწერია, ყოველთვის არბუნებს ან ჭეშმარიტებას ან ცდარობას. თუ კი ჭეშმარიტებას დაარბუნებს, ესე იგი ეს იქნება true და რადგან true არის if statement-ში, ესე იგი აქ შემოვა. თუ არა და შემოვა else-ში. შეიცავს. როგორც კი აქ else წავშლი, უკვე error-ი იქნება. ანუ არ შეიცავს მეტყვის error-ი არ იქნება. არ შეიცავს მეტყვის, იმიტომ რომ რავი, არ შეიცავს და მაგითო. აქ მიწერია word-ი და აქ არის world-ი. კიდე რაც უნდა გაითვალისწინოთ არის ის, რომ თუ კი მე მინდა პირიქით დავწერო ამის, ხო? ანუ თუ ტექსტი არ შეიცავს words, მაშინ თქვა რომ არ შეიცავს. აი ნახეთ. თუ არ ანუ აქ მინდა არ შეიცავს და აქ შეიცავს. უბრალოდ აი აქ როგორ უნდა დავწერო, იცი? თუ ტექსტი არ შეიცავს, როგორ დავწერო? აი აქ ჩვენ ვიცით რომ აი ეს ყოველთვის არბუნებს ან ჭეშმარიტებას ან ცდარობას. და მისი უარყოფა რა იქნება? მისი უარყოფა იქნება ძახილის ნიშანი. აქედან გამომდინარე თუ ტექსტი არ შეიცავს worlds, ანუ ეს ხო იქნება, ანუ შეიცავს, აი ეს ხო არის ან true ან false.
და მაგის საპირისპირო იქნება ეს უკვე. ანუ სიტყვაზე კი world-ი შეიცავს ხა აქ. მაგრამ ეს იქნება true და მისი საპირისპირო არის false, ხო? ანუ თუ false-ია. ან მაშინ მეტყვის რომ არ შეიცავს. თუ არა და შეიცავს. ანუ ამ შემთხვევაში world-ი რადგანაც არის აქ, ანუ ამა დააბრუნდა true და ასე ვთქვათ, ამა რომ დააბრუნდა true, გამოვიდა false-ი ჯამში და ამაში არ შემოვიდა ამ if-ში. ის კი შემოვიდა ამ else-ში და დაწერა რომ შეიცავს, რაც სწორია. თუ რა დაიწერებოდა რომ არ შეიცავს. შვენიერი. მეხუთე გავარჩიეთ, მივედექით მეექვსს. დაწერეთ პროგრამა რომ იპოვოთ მინიმალური ორი რიცხვი რიცხვიდან if-else-ებით და მაქსიმალურის მეექვსამდე და გავაისქნოთ, გავაერთიანოთ. ძალიან მარტივად. თუ მაქვს ერთი ცვლადი, რომელიც უდრის 3-ს და int num2 უდრის 4-ს, როგორ გავიგო რომელი ამას შორის მინიმალური? შევადარებ რა, პირდაპირ. თუ num1 მეტია num2-ზე, მაშინ მინიმალური ყოფილა num2, ხო? num2 არის მინიმალური. თუ არა და num1. ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ ნუ ტოლობას, რავი, ტოლობის შემთხვევაში ტოლობა თუ იქნება, მაინც მინიმალური იქნება რომელივე. ასე რომ ტოლობაზე არ ვამოწებ რა. ეს არის მე-6 დავალება და მე-7-იც იგივე იქნება, უბრალოდ ოღონდ სხვა სახის რა. პირიქით იქნება. ანუ თუ num1 მეტია num2-ზე, მაშინ num1 არის უდიდესი, თუ არა და num2 არის უდიდესი. მარტივად. მერვე. დაწერეთ პროგრამა, რომელიც მოხარებაში იქნება თავის ასაკს და დაადგეს არის თუ არა 18-ის ან უფრო მეტის. კაი. ესე იგი. უნდა შევეკითხოთ თავის ასაკი. ესე იგი, რა ვიცი, console line დავწეროთ, რომ გთხოვთ შეიყვანოთ ასაკი. კარგი. დავაშვათ string text უდრის console.read line-ი. აი ესე. გვაქვს ეს ინფორმაცია. მაგრამ აი ასაკი არის და მე უნდა დავადგინოთ 18-ის არის თუ უფრო მეტის. ანუ უნდა შევადარო რიცხვს, ხო? 18-ს ან უფრო მეტ რიცხვს, ხო? ანუ მე მჭირდება რომ მქონდეს რაღაცნაირად რიცხვზე წოდომა, არა ტექსტზე წოდომა, string-ზე, არამედ რიცხვზე წოდომა. აქ და გამომდინარე მე ცოტა გადავუხვევ, ასე ვთქვათ, ერთ რაღაცა მეთოდს ავხსნი, რომელიც არის გადაკონვერტირება ერთიდან მეორეში. ანუ მე შემიძლია რომ გადავაკონვერტირო ერთი ტიპი მეორე ტიპში. ანუ მაგალითად მე დავწერ int, ესე იგი ცვლადი არის age დავწეროთ, უდრის და აი ეს ტექსტი გადავაკონვერტიროთ, და ეს ხო string-ი არის, ანუ ტექსტ ტიპი. და გადავაკონვერტიროთ მოდი რიცხვში. ამისთვის ასობს ეს რაღაცა convert. convert წერტილი to int 32. და ფჩხელებში დავწეროთ ტექსტი. აი, ეხა ამას ჩვენ უფრო მოგვიანებით გავარჯეთ, უბრალოდ რო ვიცოდეთ ეს რაღაცა, რომ convert to int 32 ნიშნავს იმას, რომ გადაკონვერტირება მინდა გავაკეთო int ფორმატში, int-ში და ესე გადაკონვერტირება მინდა ფჩხილებში ვწერ იმ ტექსტს. და მინახავ უკვე ამ ცვლადში, age-ს. და მე აქ შემიძლია დავწერო to age როგორო რა დავალება იყო? თუ არის adult-ი, თუ არა და minor-ი, ხო? ესე იგი to age მეტი ანატოლია 18-ზე. მაშინ დავპრინტოთ adult. თუ არა და minor. თუ შეიყვანს ასაკი დავწერ 18-ს, adult დამიწერა. როგორც კი აქ დავწერ 17-ს, minor-ი ავმეტა. შვენიერი.
მეცხრე. დაწერეთ პროგრამა, რომელიც შეეკითხება მოხმარებელს ქულას და გამოიტანს შესაბამის შეფასებას. ნუ იდეაში რადგანაც ცოტა აი ეს შეიძლება ამას შეიძლება პრობლემა ყოფილიყო და მერვეში. იქიდან გამომდინარე რომ რიცხვზე გადაკონვერტირება არ ვიცოდით. ანუ მე მაინც ყოველთვის რაღაცას ვტოვებ, რაღაცა გავგებარ ვტოვებ იმისთვის რომ დასერჩოთ. ან მე შემეკითხოთ და უფრო რაღაცა გაიგოთ რა, უფრო მეტი. მაგრამ თუ პრობლემა იყო, ესე იგი მე შვიდე რადგან ავხსენი, უბრალოდ ეს მერვე ხო ავხსენი რიცხვებთან დაკავშირებით გადაკონვერტირება და მე-9-ზეც ქულას როცა შეეკითხება, მანდაც გადაიყვათ. ანუ წესით არიგით მე-9 დავალებაში პრობლემა არ უნდა იყოს. და თქვენ თუ გააკეთებთ ამ მე-9 დავალებას. მე-10 მარტივი უნდა იყოს, მოდი მე-10 გავაკეთოთ თუ გინდათ. მაგრამ რავი, ეს უკვე იცით რიცხვთა გადაკონვერტირება. მე-10 არის წესდარიქით არ გაგიჭირდეთ. ანუ შეეკითხება მოხმარებელს console line-ით string ტიპის სვაცი შევინახავთ და მე if else-ებით გავაკეთებთ, რომ თუ ეს ტექსტი უდრის a-ის მაშინ შესანიშნავი, თუ b რაღაცა ძალიან კარგი, თუ c კარგი, თუ d ნორმალური და თუ f-ი ცუდი. რამე ეგეთი რომ დავწეროთ რა. if else-ები, ანუ if-ი, მერე else-ი, მერე else-ი, ესეთ რაღაცები დაგჭირდება. და მოკლედ ეს მე-10 დავალებას ახლა არ გავაკეთებ. და მე-11 დავალება არის რომ დაწერეთ პროგრამა, რომელიც input-ის სახით მიიღებს თვის რიცხვს და უმეტესად დღეების რაოდენობას ამ თვეში. მოდი ამასაც დაგიტოვებთ. კიდევ ერთხელ იფიქრეთ. input-ის სახით ამაში input-ში იგულისხმება console line-ი. ანუ ჩვენ რო ვწერთ რა რაღაცას, აი აქ რო ვწერთ რაღაცას. აი აქ, აი ხარ ვწერ რაღაცას. აი ეს არის input-ი. და აი თვის რიცხვს მივიღებთ. აი მარტივად რო წარმოვიდგინოთ რა, ესე იგი 1 რო ნიშნავდეს იანვარს. აი 1 რო იყოს იანვარი. 2 რო იყოს თებერვალი. 3 რო იყოს მარტი. ესე რო ვიცოდეთ რა, უბრალოდ ჩვენ გონებრივად. და რასაც ჩაწერს, ანუ რიცხვს მიიღებ, ხო? ამასაც მე გადაიყვანთ convert-ით int ტიპში, ანუ int ტიპში გადაიყვანთ convert to int 32-ის საშუალებით. და მათ დაადგენთ, რომ თუ ის რიცხვი უდრის 1-ს, მაშინ იანვარი ყოფილა, ანუ იანვრის დღეების რაოდენობა უნდა დაპრინტოთ. 2-ზე თებერვლის დღეების რაოდენობა, 3-ზე მარტის, 4-ზე აპრილის და მოკლედ ასე შემდეგ. if-ი და else-if-ების დაწერა მოგიწევთ. უბრალოდ კანონზომიერებას შეამჩნიეთ ის, რომ რამდენიმე, ანუ და სიტყვაზე 30 დღე, რომელსაც აქვს, ანუ ერთიანდებიან თვეები, რაღაცა ლოგიკური ჯაჭვი აქვს რა, მაგალითად 31 დავუშვათ იანვარს ხო, 31 ეს თარიღით. დავუშვათ ოქტომბერსაც აქვს 31. ანუ რამდენიმე თვეს აქვს 31 და თქვენ შეგვიძლიათ რაღაცნაირად და ოპერატორი გამოიყენოთ. უბრალოდ ან ოპერატორი გამოიყენოთ. ან ოპერატორი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ აი თუ ეს არის ან ეს თვეა, ან ეს თვეა, ან ეს თვეა, ან ეს თვე, მაშინ 31 დაპრინტეთ. თუ სიტყვაზე ან ეს არის, ან ეს არის, ან ეს არის, მაშინ 30. და ნუ მოკლედ თებერვალზე თალკე იქნება. ხო. იდეაში მოდი ეგრე გავაკეთოთ. მე-9, მე-10, მე-11 თქვენ სახში გააკეთეთ მაინც, ბოლომდე არ გავაკეთებ. წესით მე-10 უფრო მარტივი უნდა იყოს. იმიტომ რომ აქ converts არ ვეხებით საერთოდ. მე-9 დავალებაში converts გამოიყენებთ და მე-10-შიც და მე-11-შიც converts გამოიყენებთ. ხო. ეს სულ ეს იყო და თუ რამე ნებისმიერ კითხვაზე აქვს.